საინფორმაციო გზამკვლევის პრეზენტაცია გარემოს ეროვნულ სააგენტოში შეხვედრაზე 2014 წლის სტიქიური გეოლოგიური პროცესების მდგომარეობასა და 2015 წლისთვის სტიქიის ზონებში მოსალოდნელ საფრთხეებზე იმშილეს. შეხვედრას სხვადასხვა რეგიონის რწმუნებულები და სამთავრობო უწყების წარმომადგენლები დაესწრნენ. დაგირებული ეს ორი პროცესი, ეს არის რკინიგზა. დასახლებების ნახევარზე მეტი არის ამა თუ იმ საფრთხის ქვეშ საქართველოში და დიდწილად ეს არის იმის შედეგი, რომ წლების მანძილზე არ გადადგმულა არც ერთი ქმედითი ნაბიჯი ამ მიმართულებით. ამ ტიპის ნაბიჯები ჩვენ რეალურად გვაახლოვებს შედეგთან და რაც მთავარია, უმეტეს შემთხვევაში, ყველაზე მაღალი რისკების შემთხვევაში რეალურად გვაცილებს მსხვერპლის საშიშროებას. შესწავლილია ყველა რეგიონში მოსალოდნელი და მიმდინარე საფრთხეების სიტუაციები, აღწერილია მასალაში, რომელიც ჩვენ დღეს მივიღეთ. ყველაფერი ის არა მარტო რაც დღეს ხდება, არამედ რაც შეიძლება საუდად მოხდეს.